თუ შენზე, სწორად ვიტყვი, ხუთიდან ერთ რამეს მაინც გავარდი. მეოთხე ნაწილი. ძალიან ბევრმა მოიგეთ ისევ. დღეს აღარავის შანსი აღარ გაქვთ. პირველი. თუ ამ ვიდეოს უყურებ ლოგინში ან ლოგინზე წამოწოლილი, პირველივეზე გავარდი, მაბადიე. ამ დროს არ უნდა იწვე ლოგინში. მეორე. თუ სახლში გყავს ძაღლი, ნახვამდის. დაგვემშვიდობე. მესამე. თუ ეხლა ხარ დასასვენებლად ზღვაზე, შენც წააგე. მაბადიე. თუ კიდე ცოცხლები ხართ, ვინც დარჩით, ვაგრძელებთ. მეოთხე. კომენტარების ღილაკს დიდხანს რო დააწვევი, ამოვარდება ოთხი ემოჯი, ანუ ოთხი სმაილი. ერთ-ერთ ემოჯის დააჭირეთ, აირჩიეთ. თუ დააჭირეთ ამ ემოჯის, ანუ გულის ემოჯის, თქვენც გავარდით. მაგრამ ეხლა ყველა ვარიანტში ყველა წააგებთ. იმიტომ რომ მგონი რომ ცოტა დარჩით ისედაც. თუ ზოდიაქოთი ხართ თევზები, ისევე როგორც მე, წააგეთ. არ მგონია რომ ისეთი იყოთ ვინმე ვინც ოთხივე მოიგეთ, მაგრამ თუ ხართ დაწერეთ და მეხუთეში ყველა ვარიანტს წააგებთ.